საქართველოს ახალი პარლამენტი ყავს მერვე მოწვევის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ ქუთაისში წარადგინა. თუ როგორ შეძლებენ ქვეყნის მართვას პარლამენტში მოხვედრილი ორი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები ახლო მომავალში გახდება ცნობილი. მანამდე კი საკუთარას რთელაველები აფიქსირებენ მოსახლეობის ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ სახელისუფლებო გუნდმა ქვეყნის მართვა შერჩეულ პრიორიტეტებზე ოპოზიციასთან თანამშრომლობით უნდა გააგრძელოს. ნაწილი კი მიიჩნევს, რომ კოალიცია ქართული ოცნების და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ურთიერთ თანამშრომლობას შეუძლებს. Belia. Mane tunda amoudgen kharshi chemi azri tanamshtomlom datmon qvelaperi rats iqo sakartvelos tu ese jobia chveni momavlis tu ese jobia an rtuli ikneba ro ertati itanamshtomlom zalyan rtuli ro meti arios imitom ro smtavroba რაღაცნაირად იყო ეს თანამშრომლობა. Რა ვიცი, როგორც ამ წუთას ჩანს, მე იმედია ითანამშრომლებენ და ღმერთმა ქნას, რომ რასაც ლაპარაკობენ, წარიმართოს კარგად. Თუ არ შეთანხმნენ ერთმანეთს, ალბათ ისევ ის გაურკვევლობა იქნება და ალბათ ხალხი ისევ ქუჩებში გამოვა. წინას რა გითხრათ ქუჩვენებს მომავალი, მაგრამ ისე უნდა ითანამშრომლონ ერთმეორეს და სხვანაირად არ გამოვა. Ჩვენი მართლა დარდებით და ჩვენზე ფიქრობენ. უნდა ითანამშრომლონ და პირადი წენა უნდა დაიწყონ ერთ მხარეს და მეორე მხარეს. Я рам гоня, რომ ითანამშრომლონ მაგათ ერთი მეორესთან. Მე არ ამგონია, რომ ითანამშრომლონ, რა ვიცი. ერთი მეორე ძიძღი აქვს ორივესა და იმასაც და იმასაც და ბარავით ორი ხერ.